გამარჯობათ მეგობრებო. დღეს გვექნება ერთ საკმაოდ ისეთ სერიოზულ და ნერვების მომშლელ პრობლემაზე საუბარი და საკმაოდ გავრცელებულზე Volkswagen-ის ტიპის ავტომობილებში. Volkswagen-ის ტიპის ავტომობილებს კი რაც შეეხება, Audi-ში შეიძლება ეს პრობლემა შეგვხვდეს, Volkswagen-ის ნებისმიერ მოდელში, Seat-ში, Skoda-ში და ასე შემდეგ. ყველა იმ ფირმაში, რასაც კავშირი აქვს Volkswagen-თან. Და რა პრობლემაზე მაქვს ახლა საუბარი? Ყავს ჩვენ შემთხვევაში აი ესეთი პოლო, რომელსაც აქვს ასეთი პრობლემა, რომ გვინდა კარის გაღება, მაგრამ სამწუხაროდ არ იღება კარი. ასევე შეგვიძლია ვცადოთ შიგნიდან. აი ასე ვცდილობ შიგნიდანაც გაღებას, მაგრამ არ იღება კარი, ჩაკეტილია. ვინმეს თუ რამე კითხვები გაუჩნდება და თუ იტყვის რომ ცენტრალური საკეტიდან ცადოთ, შეგიძლიათ ცადოთ, შეგიძლიათ ასევე აქედან თვითონ შიგნიდან ცენტრალური საკეტის გაღება, დაკეტვა ცადოთ ხშირად, შეგიძლიათ კარს ურტყათ, რაც გინდათ ის გააკეთეთ, კარი უბრალოდ არ გაიღება. ჩემ შემთხვევაში ახლა რა ხდება? მე ძალიან ხშირად მქონია ასეთი პრობლემა, რადგანაც ხშირი შეხება მაქვს Golf-თან, Polo-სთან და საერთოდ Volkswagen-ის ტიპის ავტომობილებთან და ხშირად მქონია ისეთი პრობლემა, რომ კარს ვერ ვაღებდი. მაგრამ ყოველთვის, ჩემ შემთხვევაში რაღაც ისე იყო, ისე დამემთხვა, რომ პრობლემა ყოველთვის იმალებოდა ამ ადგილას, სადაც აი ასეთი კაბელების გადამყვანი არის, აი ამ რეზინაში დამალული და ყოველთვის აქ რაღაცა კაბელი იყო ხოლმე გაცვეთილი, რადგანაც ეს ძალიან ისეთი გავრცელებული პრობლემაა და ცენტრალური საკეტი არ მუშაობდა ნორმალურად და ამის გამო ხდებოდა გაჭედვა ამ კარის და აღარ იღებოდა რა. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ახლა შეიძლება თქვენ თქვათ, რომ მაინც უნდა გაიღოს, თუ აქ თქვა და ელექტრო პრობლემა გვაქვს, მექანიკურად მაინც უნდა შევძლოთ გაღება. კი, მართალი ხართ, მაგრამ ხშირად ხდება ისე, რომ არ იღება სამწუხაროდ. მას შემდეგ, რაც აქ ყველაფერი გადავამოწმე, არაფერი არ იყო დაზიანებული. Ну, моклед форумებზე შევხედე Volkswagen-ის ყველგან, რადგანაც მე პირადად ახლა Volkswagen-ში არ მუშაობ, იცით, ვიც მიუყურებს ჩემს ვიდეოებს, რომ მე Mitsubishi-ში ვმუშაობ, ამიტომ ყველა დეტალი შეიძლება Volkswagen-ის არ ვიცოდე. Да როგორც форумებში ყველა ამბობს, ასევე, რა ვიცი, მთელი გერმანია ასე აღებს ამ კარებს, რადგანაც გერმანიაში ძალიან გავრცელებული მანქანის მოდელი არის ეს და ფირმა საერთოდ და ამიტომ გრჩება ერთი გამოსავალი შიგნიდან, როგორც ყველა ამბობს, მაგრამ მე გაჩვენებთ ახლა რა არ უნდა გააკეთოთ. მე ზუსტად ასე დავიწყე. და მინდა გითხრათ, რომ მე უკვე ყველაფერი დაშლილი მაქვს, მაგრამ ძალიან რთული არის. ძალიან რთულია ამ ეგრეთ წოდებული აბივკის რა ასე რო თქვა უხეშად მოხსნა. რადგანაც როდესაც ის დაკეტილი არის, როდესაც კარი დახურულია, ეს მხარე მთლიანად დამალულია, ვერაფერს ვერ ხედავთ, ანუ ვერ მოვქაჩავთ, ამას ვერ გამოვწევთ ჩვენს მხარეს და ძალიან რთული არის მისი მოხსნა, ასე რომ ვთქვათ, მაგრამ კარგი რაღაცა ვანდალიზმით, ასე რომ ვთქვათ, იხსნება. აქ ერთ ბოლტს მოუშვებთ, აქ მეორეს. Ну, თქვენ შემთხვევაში თუ ელექტროშუშა გაქვთ, ამას არა აქვს, ამას მოხსნით და ქვემოდან, როდესაც გამოვქაჩავთ ეს კლიპსები, რომელიც აქვს ეს პლასმასები რითიც არის კარში ჩამაგრებული, რომ მოვქაჩავთ ზემოთ, ავწევთ და გამოვა, მოკლედ. ეგ ხო კარგი. ამის შემდეგ უნდა მოხსნათ აი ეს საფარი. ამ საფარსაც როდესაც მოხსნით, შემდეგ იწება ეს სწორად შემდეგ იწება ნამდვილი ვანდალიზმი რა, ასე რომ ვთქვათ, როგორც ყველა ამას აკეთებს. და ჩემ შემთხვევაში ახლა ძალიან ბევრი ვეწვალე და ამ პრობლემის გადაჭრდა გამოსავალი ვიპოვე, ასე რომ ვთქვათ. შემდეგ ხდება ამისი გახრეტა აი აქ კარის ჩაულებრივი სვერლოს მეშვეობით და დრელით და გაჩვენებთ ახლა შემდეგ რაც ვათავისუფლებთ ამ გახრეტით. ეს არის ძველი საკეტი. აი აქ აყენია პატარა ბოლტი, ასე რომ ვთქვათ, აი ამ ადგილას. ზუსტად იქიდან უნდა მოვარტყათ ამ ბოლტში, გავხრიტოთ და შემდეგ გათავისუფლდება ჩვენი კარი და შეგვიძლია შიგნით ამ ხრიდან გავაღოთ. მაგრამ მეგობრებო, არავითარ შემთხვევაში არ გააკეთოთ ეს. ეს არის გავრცელებული, ძალიან ისეთი გავრცელებული გაღება, გაღების ტიპი, ასე რომ ვთქვათ, როგორც ამას ყველა აკეთებს და მე არ გირჩევთ არ გააკეთოთ.
მე დრო არ მქონდა უბრალოდ ამ ყველაფრის შემოწმების, ამიტომ რაც დეტალები და ნაწილები მჭირდებოდა ამ ავტომობილზე, უბრალოდ ავდექი და შევუკვეთე. ასევე შევუკვეთე ახალი აი ეს საკეტი, რომელიც საერთოდ არ იყო გაფუჭებული, მინდა გითხრათ, არაფერი არ ჭირდა საკეტს. და როდესაც უკვე მოვიდა ეს საკეტი, მე გავაღე ეს კარი, ასე ყველაფერი დავაყენე თავის ადგილას, შევხედე რომ იკეტებოდა, იღებოდა, ავაწყე, დავაერთე აკუმულატორი და მას შემდეგ რაც ცენტრალური საკეტით დავკეტე მანქანა და გავაღე, აღარ იღებოდა უკვე ეს კარი, არც შიგნიდან, არც გარედან, ზუსტად ისე როგორც პირველად ვერ ვაღებდი. მას შემდეგ ისევ დავშალე, მუშაობდა ჩვეულებრივად ცენტრალური საკეტი აქაც, რა თქმა უნდა ახალი საკეტი იყო როგორც გითხარით და იმუშავებდა, მაგრამ ესეც მუშა მდგომარეობაში იყო და ტყუილად გამოცვალე როგორც გითხარით, დაახლოებით ასე 20 ევრო ღირდა და რაღაც დიდი თანხა არ ღირდა, მაგრამ მაინც ტყუილად არ უნდა შეიძინოთ თუ არ არის გაფუჭებული. და ახლა ყველაზე მთავარი რისი თქმაც მინდა ამ შემთხვევაში ახლა თქვენთვის, რომ არავითარ შემთხვევაში არ გახრიდოთ ის კარი, არ გააკეთოთ ასე ვანდალიზმი, როგორც თუნდაც მე მოვიქეცი ამ შემთხვევაში, რადგანაც არსებობს ამ კარის გაღების ერთ-ერთი საშუალება. აი ხედავთ რომ როგორც გითხარით, ვერც გარედან ვერ ვაღებთ, ვერც შიგნიდან. აი ახლა გაჩვენებთ როგორ უნდა გააღოთ ეს კარი. როდესაც გამოწევთ ამ საკეტს, ასე რომ ვთქვათ, აი ასე გამოწევთ ამ ადგილას, არის პატარა ესე პლასტმასივით, ეს არის თვითონ ის ტროსი, რაც უკაჩავებს გასაღებად შიგნიდან ამ კარს. და ეხლავე გაჩვენებთ აი ასე სახრახნის ის მეშვეობით, შეგვიძლია ეს გადავწიოთ ასე და გავათავისუფლოთ ეს პლასტმასი. ამის შემდეგ რა თქმა უნდა აქედან ვერ გავაღებთ, რადგანაც ჩვენი ეს ტროსი უკვე ამოვაგდე. და ეხლა ნახავთ, აი შიგნიდან უპრობლემოდ შეგვიძლია კარის გაღება. ეხლავე გაჩვენებთ, აი ერთი მოკაჩვით კარი იღება. აი კარი იღება ჩვეულებრივად. რა ამოვაგდე თუ რა ამოვაგდე ამას ეხლავე გაჩვენებთ. აი ამას ვოხსნი ეხლა. აი ასე და გაჩვენებთ. აი ეს ტროსი, აი ამ შავს რასაც ხედავ პლასტმასისას, ეს ჩვეულებრივი რკინის ტროსი არის გამობმული და ჯდება აი ამ ადგილას. აი აქ ჯდება. ეს კარის გაღება, როგორ გავაღოთ კარი იმ შემთხვევაში თუ ჩაიკეტა მაგალითად და ეს რო არ გავხრიტოთ აქ და ვანდალიზმი და ასეთი რაღაცები რო არ გავაკეთოთ, რო არ გავანადგუროთ სიტყვაზე ვიძახი ყველაფერი. ეხლა რაშია საქმე? კი, რა თქმა უნდა შეიძლება კაბელებშიც გქონდეთ პრობლემა, მაგრამ თუ კაბელები ნორმალური არის, შეიძლება ასევე ამ საკეტში იყოს პრობლემა და შიგნით ელექტრო ძრავი რაც აქვს და მექანიზმი დაზიანებული იყოს, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ესეც ყველაფერი მუშაობს გამართულად შიგნიდან ელექტროსაკეტი, მაშინ არ გჭირდება ამის გამოცვლა და ეხლა მე ვნახე თუ რაში არის პრობლემა. ეხლა გაჩვენებთ ერთი წამით. თუ აი ამ პლასტმას, აი ამ ტროს ჩავსვავთ აი აქ სულ ბოლოში, ანუ მაქსიმალურად თუ იქნება კარი დაჭიმული, აი ეს კარის გასაღები თუ იქნება მაქსიმალურად დაჭიმული, მას შემდეგ რაც ჩვენ ახლა ამ კარს დავხურავთ, შეგვიძლია ისევ გავაღოთ. მაგრამ პრობლემა იწყება მას შემდეგ, რაც აი ეს დეტალი რასაც ხედავთ, აი ეს რაც ზემოთ ამოდის და იკეტება ცენტრალური საკეტით ზემოთ და ქვემოთ, ან ხელით შეგვიძლია დავკეტოთ, მას შემდეგ რაც ამას დავკეტავთ, მორჩა კარი უკვე აღარ იღება. გავაღებთ ასევე, აღარ იღება კარი. რა თქმა უნდა, ეს როდესაც დაკეტილია კარი არ უნდა იღებოდეს, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში, როდესაც ღია მდგომარეობაშია, კარი მაინც არ გაიღება. რადგანაც აი ეს დეტალი, აი ეს რაც გაჩვენეთ, გადმოწევს აი ამ ჩვენს კბილს, აი ამ კბილს, აი ასე. ოდნავ გადმოწეულ მდგომარეობაში ტოვებს და არ იღება ჩვენი კარები. ეხლა მე რას გავაკეთებ? აი დაახლოებით ორი კბილით გადავწევ ამას შიდა მხარეს უფრო, რომ აი ეს საკეტის თვითონ აი ეს კაუჭი რაც აქვს არ იყოს ჩვენს მხარეს გადმოწეული, არამედ შიგნით
შიგნით იყოს უფრო შეწეული, ამის შემდეგ უკვე ყველაფერი იმუშავებს ნორმალურად, რადგანაც მე უკვე შევამოწმევ, ნახე და ყველაფერი იდეალურადა. მოდით ახლა დავაყენებ მე ამას, ასე ცალი ხელით რთულია დაყენება, დავაყენებ თავის ადგილზე და გაჩვენებ თუ როგორ ნორმალურად მუშაობს ამის შემდეგ უკვე ყველაფერი. აი დაყენებულია უკვე მეგობრებო თავის ადგილას ეს პლასტმასი თავის ტროსიანად და ძალიან მინდა რომ დაინახოთ და გამოჩდეს. დაახლოებით აი ესე 2-3 კბილით არის შიგნით შეწეული. აი ამ ადგილას ხედავთ რომ ადგილი გვაქვს დარჩენილი. შეგვიძლია რა თქმა უნდა აქეთ დავაყენოთ მაქსიმალურად დაჭემული რო იყოს და მას შემდეგ უკვე კარი რა თქმა უნდა იოლად იღებოდეს იქნება, მაგრამ იწევს აი ზუსტად იმ საშინელად ჭედვას რაც გაჩვენეთ და იმ პრობლემას. მაგრამ ამ შემთხვევაშიც, როდესაც უკვე აი ასე დგას, აი ასეთ პოზიციაზე, ჩვეულებრივად უპრობლემოდ იღება კარი, ასევე შიგნიდანაც. მას შემდეგაც, რაც დავკეტავთ ამ საკეტს და გავაღებთ, მუშაობს უკვე იდეალურად და არანაირი პრობლემა არ აქვს. მოდით ახლა ავაწყოთ, დავაყენოთ ეს საფარიც ყველაფერი თავის ადგილზე, შეუერთოთ ელექტროობა და ცენტრალური საკეტით დაკეტვის და გაღების შემდეგაც ვნახოთ უკვე გაქრება თუ არა ეს პრობლემა საერთოდ. ამ დონეზე უკვე ავაწყე კარი და მოდით ახლა სანამ ყველაფერს მთლიანად დავხურავდეთ, შევამოწმოთ მუშაობს თუ არა ყველაფერი. რა თქმა უნდა, ამას როდესაც დავხურავთ ახლა არ უნდა იღებოდეს კარი არც შიგნიდან, არც გარედან, მაგრამ გაღების შემდეგ ჩვეულებრივად უნდა იმუშაოს უკვე ყველაფერი. მოდით ნახოთ. ასე მუშაობს. შიგნიდანაც ჩვეულებრივად იღება და ახლა დავხუროთ კარი. დახურვის შემდეგ არ იღება რა თქმა უნდა, არ შიგნიდან ასე არ იღება. გავაღოთ ახლა ჩვეულებრივად. აი ასე ყველაფერი მუშაობს. მოდით ახლა შევაერთოთ ელექტროობა და ელექტროობის შეერთების შემდეგ უკვე შეგვიძლია ცენტრალური საკეტით შევამოწმოთ მუშამდგომარეობაშია თუ არა. ესეც ასე მთლიანად აეწყო კარი, რის შემდეგაც შეგვიძლია ახლა შევამოწმოთ გარედან. ჩვეულებრივად უპრობლემოდ იღება, იკეტება. შევამოწმოთ შიგნიდან. შიგნიდანაც უპრობლემოდ იღება, იკეტება. ახლა ვნახოთ ცენტრალური საკეტით დავკეტოთ. აი ასე. ახლა არიღება რა თქმა უნდა, შიგნიდანაც თუ ძლიერად არ გამოწევთ არიღება. ერთხელ უკვე გამოქაჩვის შემდეგ გამოიწია ეს საკეტი, ხოლო მეორეჯერ იღება როგორც წესი და რიგი. ახლა ასე დავხუროთ, ნახოთ ცენტრალური საკეტით გაიღება თუ არა. იღება უპრობლემოდ შიგნიდანაც გარედანაც. ესეც ასე მეგობრებო, რისი ჩვენებაც მინდოდა დღეს ის არის რომ ვისაც მსგავსი პრობლემა გაქვთ, ან რაც ჩამოთვალე ვიდეოს დასაწყისში იმ ფირმის ავტომობილებიდან, რომელიმე ფლოვთ თქვენ და თუ მომავალში მსგავსი ტიპის პრობლემა გექნებათ, იმედი მაქვს რომ არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაინც მსგავსი პრობლემის შექმნის შემთხვევაში შეგიძლიათ უბრალოდ გადაამოწმოთ აი ეს დეტალი რაც გაჩვენეთ, აი ეს პატარა დეტალი შეგიძლიათ გადაამოწმოთ, სანამ დაიწყებთ ამ ყველაფრის დაშლას შიგნიდან, ეგრეთ წოდებულ ასეთ ვანდალიზმს, რომ გაანადგუროთ ყველაფერი. ასევე როგორც ჩემ შემთხვევაში იყო, შეიძენთ საკეტს. მე როგორც გითხარით, დრო არ მქონდა და სწრაფად სანამ ამას ყველაფერს დავათვალიერებდით, აღმოაჩენდი ამ პრობლემას, შევიძინე ეს დეტალი. თქვენ შემთხვევაში კი შეგიძლიათ უბრალოდ ყველანაირი დანახარჯების გარეშე, თუ მსგავსი ტიპის პრობლემა აქვს თქვენს ავტომობილს და თქვენს კარს, გადაჭრათ უბრალოდ უსასყიდლოდ და ყოველგვარი დანახარჯების გარეშე რაღაც დაახლოებით 1.5 საათში თუ 1 საათში. მე კი დღეს ამით დაგემშვიდობებით, ყველას წარმატებებს გისურვებთ მომავალ შეხვედრამდე.